მოგესალმებით მეგობრებო, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ძალიან ცივა, მეტი ცხინავს, როგორც ხედავთ, ტბა გაყინულია, გადავწყვიტე ჩამეტარებინა პატარა ტესტ გადაღება DJI Osmo საშუალებით, რომლის შესახებაც დავდე პრინციპში community პოსტი და ვფიქრობ, ბევრს გაინტერესებს თუ რა შეუძლია აი ამ პატარა კამერას დარჩენაზე. ეს ვიფიქრე ჩამეწერა ჩემი სტანდარტული საბლოგე კამერით, ამას ვისმობ, მაგრამ გადავწყვიტე Osmo გამეტესტა და მენახა თუ როგორი ხმა, იგივე როგორი სტატიკა, როგორი ხარისხი აქვს და თუ გამოდგება ეს კამერა ვლოგებისთვის. პირველი რაც ძალიან მომწონს ამ კამერაში არის ის, რომ წინა ეკრანიც აქვს, ანუ რეალურად თქვენ უყურებთ იმას, რასაც ხედავთ, და პლუს ამას ძალიან კარგი სტაბილიზაცია და ძალიან კარგი ვაიდი, ანუ მთლიანად ესე კარგად ჩდებით კადრში. ცოტა ქარია და როგორც ხედავთ, საკმაოდ წმინდა ხმა აქვს, ანუ აქვს თვითონ ქარის ჩამქშობი ამ კამერას. ფიქრობ, საბლოგე იდეალური ვარიანტია, თუ ერთ მინუს არ გავითვალისწინებთ, იმას, რომ აქვს პატარა ბატარეა და ძალიან მალე ჩდება, ანუ power bank-ი ან დამატებითი ბატარეები აუცილებლად არ ჭირდებათ. ეს კი იხილეთ, თუ როგორი სტაბილიზაცია აქვს ამ კამერას სირბილის დროს. არაჩვეულებრივია, ძალიან მაგარი კამერა. როგორც აღნიშნავ, უკვე აქვს ერთი ძალიან დიდი მინუსი, ანუ ბატარეა ძლებს სადღაც 1 საათიდან საათ ნახევრამდე, ეს გულისხმობ, როდესაც 4K-ს წერ და ცოტა მეტი, როდესაც Full HD-ს წერ. მოკლედ, თუ ფიქრობთ ამ კამერის ვლოგებში გამოყენებას, ფიქრობ, დაგჭირდება დამატებით 1-2 ელემენტი ან ერთი დიდი power bank-ი, დიდი USB-ით, რომ მარტივად გადაიღოთ ხოლმე ვლოგები და არ გქონდეთ იმაზე ფიქრი, თუ როდის დაგეტენებათ ელემენტი, რომ გააგრძელოთ თქვენი ვლოგის ჩაწერა. Display-ის ჩაწერაც მინდოდა გარეთ, მაგრამ სამწუხაროდ ეკრანს ირეკლავს და ვფიქრობ, უკვე სახლიდან გავაგრძელო ამ კამერის მიმოხილვა. და ცოტა სიმართლე რომ გითხრათ, შეგეძლოთ. მაშ, ასე მეგობრებო, უკვე გადმოვინაცვლეთ ჩემს სამუშაო გარემოში, უკვე აქედან გავაგრძელებ ამ კამერის განხილვას. როგორც ვიდეოში აღნიშნე, დისპლეი ირეკლავ და გარეთ და, ნუ, ვერ მოახერხე თავის დროზე ჩამეწერა და უკვე აქ ფიქრობ, კარგი ადგილია იმისთვის, რომ გაჩვენოთ თუ რა რეჟიმები, რა ფუნქციები აქვს ამ კამერას. მინდა ასევე გაგიმხილოთ ის რეალური მიზეზი, რატომაც შევიძინე ეს კამერა. ამას აქვს ძალიან კარგი time-lapse-ის რეჟიმი, იღებს 4K-ში და, ნუ, როგორც იცით, ვინც მიყურებთ, ვინც ჩემ ვლოგებს უყურებს, იცის, რომ ვარ სტოკერი, ეგრეთ წოდებული სტოკერი, და, ნუ, ფიქრობ, ეს კამერა ძალიან დამეხმარება მოგზაურობის დროს, გადავიღო time-lapse-ების სწრაფად და ხარის ხიანად, მოგეხსენებათ time-lapse-ის გადაღება საჭიროებს გარკვეულ დროს და, ნუ, ეს კამერა მაძლევს იმის საშუალებას, რომ მივიღო საკმაოდ კარგი გამოსახულება, საკმაოდ კარგი ვიდეო უმოკლეს ვადაში, რაც რეალურად ძალიან შემიმცირებს გადაღების დროს. პარკში ყოფნის დროს გადავიღე ეს time-lapse-ი, შეგიძლიათ ეხილოთ. როგორც ხედავთ, time-lapse-ი არის საკმაოდ კარგი ხარისხი. ეს ვიდეო, ეს ვლოგი არის Full HD-ში და, ნუ, ეს 4K რაც გადავიღე, დაკომპრესირებულია Full HD-ზე და, ნუ, ფაქტია, არის ძალიან კარგი ხარისხი, როგორც Full HD-ზე, ისე 4K-ზე და, ნუ, თუ აპირებთ სტოკერობას, ამომავლოდ, ან უკვე ხართ სტოკერი, ჩემი დიდი რეკომენდაცია იქნება, შეიძინოთ ეს კამერა, რომლის ბმულსაც იხილავთ description-ში და, რა თქმა უნდა, კომენტარშიც ავპინავ, სურვილისამებრ გადადით, ნუ, Amazon-ზე შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, ეძინოთ. თანამ ამ კამერა შევიძენდი, საკმაოდ დამაინტრიგებელი იყო ის ფაქტი ჩემთვის, რომ იღებდა 240 FPS-ში, რაც საკმაოდ ბევრია ამ პატარა კამერისთვის, არამხოლოდ ამ კამერისთვის, ბევრი კამერისთვისაც ბევრია. ნუ, ჩემი Sony 120 FPS იღებს და 120 FPS-ზეც კი ხარისხს მიკარგავს და, ნუ, გადავწყვიტე, რომ გამეტესტა ეს კამერა, გასული რომ ვიყავი პარკში და ეს არის 120 FPS-ზე გადაღებული კადრი, როგორც ხედავთ, აქვს მეტნაკლებად ცუდი ხარისხი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ეს კი არის უკვე 240 FPS-ზე გადაღებული კადრი და მინდა გითხრათ, რომ მაგარი ნაგავი ხარისხია.
240 FPS-ი ფაქტობრივად შეგიძლიათ გასართობად გამოიყენოთ, თუ მაგალითად რამე სერიოზული მიზნები გაქვთ. ამ კუთხით დაივიწყეთ მე პირადად, თუ რამე გასართობი თემა იქნება, ამ კუთხით გამოვიყენებ, მაგრამ როგორც ასეთი გადავიღო 240 FPS-ში რამე სერიოზული კადრი და მე მქონდეს იმის ილუზია, რომ მე ამ კადრს გავყიდი, რა თქმა უნდა, არა, მაგრამ ნუ 120 FPS-ი შეიძლება იმაზე ფიქრი, რომ შეიძლება ეს კადრი გაიყიდოს სამომავლოდ, მაგრამ მე მაინც არ გავრისკავ. slow motion-ებისთვის ძირითადად მექნება ჩემი ძირითადი კამერა Sony 6300 და ამ კამერას უფრო გამოვიყენებ ძირითადად მაინც time-lapse-ებისთვის, რისთვისაც მე ეს კამერა შევიძინე. ასევე მინდა შევეხო ფოტოს ხარისხსაც. ფიქრობ, საკმაოდ დამაკმაყოფილებელი ხარისხი აქვს, არა ისეთი როგორც მაგალითად mirrorless-ებს ან DSLR-ებს აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ აპირებთ იგივე ფოტოების გამოიყენოთ სტოკებისთვის, ანუ ფოტოებისთვისაც გამოიყენოთ ეს კამერა, დამაკმაყოფილებელი ხარისხი აქვს და ფიქრობ ამ კუთხითაც შეგიძლიათ ეს კამერა რომ გამოიყენოთ. კიდევ ერთი რამაც სასიამოვნოდ გამაკვირო ამ კამერაში არის ის, რომ აქვს HDR-ი ვიდეოს გადაღების რეჟიმი, შეგიძლიათ ეხილოთ მაგალითი, რომელიც გადავიღე პარკში. ფიქრობ, არის ძალიან კარგი გამოსაყენებლად, თუ მაგალითად გამოიყენებთ ან სტაბილიზატორი, თან თუნდაც სტატიკური შტატივზე დადგმული კადრების გადასაღებად. როგორც ხედავთ, არა აქვს HDR-ს როკისტები ქვია, ანუ არა აქვს სტაბილიზაცია და ფაქტობრივად შეიძლება კადრი გამომივიდა, მაგრამ როგორც ასეთი ხარისხი და იმისთვის, რაც უკვე აღნიშნე, გულისხმობ შტატივზე დადგმა სან თუნდაც გიმბალით გადაღებას, საკმაოდ კარგი ვარიანტია ჩემი აზრით და ნუ ამ ფუნქციასაც აუცილებლად გამოვიყენებ ჩემი სტოკის კადრების გადასაღებად. და ბოლოს, სანამ დისპლეის განხილვაზე გადავინაცვლებ, გეტყვით იმას, რომ ეს კამერა არის, რა თქმა უნდა, წყალგამძლე, ისე როგორც სხვა action ამის ბიძაშვილი კამერები, GoPro-ს გულისხმობ თუნდაც, მაგრამ ერთი მინუსი რაც აქვს არის ის, რომ 11 მეტრს ქვემოთ უკვე ეს კამერა აღარ არის წყალგამძლე, ანუ გულისხმობ იმას, რომ თუ მაგალითად ჩაგივარდათ ზღვაში ღრმად, ნუ პრინციპში 11 მეტრს ქვემოთ თუ ჩაგივარდათ ეს კამერა, არამხოლოდ იმაზე უნდა ინერვიულოთ, რომ ეს კამერა წყალგამძლე აღარ იქნება, ფიქრობ, აღარ ციფრუნით მას, ასე რომ ეს კამერა იდეალურია თუნდაც ბასეინში ან დაბალ წყალში გადასაღებად. ანუ იმის თქმა მინდა, თუ პროფესიონალი დაივერი ხართ, ან მაგალითად მოგზაურობთ და დაივინგით ხართ დაკავებული, ეს კამერა არ გამოგადგებათ. ნუ რა თქმა უნდა, მინდოდა წყალშიც გამეტესტა ეს კამერა და ეჩვენებინა თქვენთვის პარკში, რეალურად წასვლის მიზეზიც ეგ იყო, მაგრამ როგორც ნახეთ ვიდეოში, წყალი იყო გაყინული და ფაქტობრივად ამ კამერას ყინულზე თუ დავაგდები, თორე წყლის ქვემოთ ნამდვილად ვერ აღმოჩნდებოდა. ნუ ამის კადრებს უკვე ზაფხულში შემოგთავაზებთ, როდესაც რაღაც გეგმებს განვახორციელებთ, თუმცა არა ისე როგორც მაგალითად ჩვენი მაისის გეგმები წაიღო ამ კორონავირუსმა. ნუ მოკლედ წინასწარ საუბარი არ გვინდა, უკვე მე მგონი დროა გადავინაცვლოთ დისპლეის განხილვაზე. უნდა ჩავრთოთ კამერა, რომელსაც ჩასართავი ღილაკი აქვს, აი აქ დიდხანს დაჯერით. კამერა ერთვება. როგორც ხედავთ, ჩაერთო კამერა და უკვე ეტაპობრივად მივყვეთ რა ფუნქციები აქვს, რა სეტინგები აქვს და ასე შემდეგ. პირველ რიგში გეტყვით, რომ არის touch screen-ი, ანუ შეგიძლიათ თვითონ ეკრანზე იმუშაოთ, ასე ვთქვათ. ჩამოწევთ, შეხვალთ სეტინგებში და აქ არის ის ძირითადი ფუნქციები, რაც ამ კამერას აქვს. snapshot-ი ახლა მიყენია მე ვიდეოზე, ანუ გადაღების რეჟიმი არის, აქედანაც შეგიძლიათ შეცვალოთ ფოტო ვიდეო გადაღების რეჟიმი, slow motion-ი, time-lapse-ი, HDR ვიდეო გადაღების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რეჟიმი, მაგრამ უფრო მარტივ საშუალებასაც გასწავლით. ცოტა მოგვიანებით, თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი, შეგიძლიათ დააყენოთ თუ რამდენ ხანში შეიძლება დაიძინოს ეკრანმა, ასე ვთქვათ, ეს დაგიზოგავთ ბატარეას, მაგრამ მე პირადად მირჩევნია, რომ არ დაიძინოს და ყოველთვის იყოს ანთებული და ვაკონტროლებდე იმას, თუ რას ვიღებ, როგორ ვიღებ და ასე შემდეგ. თუ მაგალითად დაგავიწყოთ კამერის გათიშვა, შეგიძლიათ დააყენოთ, მე მაგალითად 15 წუთზე მიღანია და 15 წუთის შემდეგ ეს კამერა ავტომატურად გაითიშება, რაც საკმაოდ კარგია, ეს დაგიზოგავთ ბატარეას სამომავლოდ.
ლენის არჩევა date time არ არის საინტერესო ფორმატ card, ანუ თუ მაგალითად გადაღებაზე ხართ და დაგავიწყოთ სახში დაფორმატება, შეგიძლიათ ძალიან მარტივად relax-ზე ხელის დაჭერით დააფორმატოთ თქვენი კარტა და ნუ ქარხნული reset-ი. ეს არ გჭირდება და იმედი არის თქვენ დაგჭირდებათ. რაც ყველაზე მეტად მომწონს კიდევ ამ კამერის არის ის, როგორც უკვე აღნიშნე, არის touch-ი და თითის მარტივი დაწკაპუნებით თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ კამერა. და რას გულისხმობ, როგორც ხედავთ, ჩაფრა კამერა, მაგრამ სად არ წასულა, ის აქ არის და აი აქ არის. იგივე ნაბიჯით შეგიძლიათ დააბრუნოთ ეს ეკრანი ისე power display-ზე, შემოადრიალებთ ეკრანზე ორჯერ თითის დაჭერით და ის ისევ აქ არის. ეს არის quick switch-ი, რაც არის ძალიან კარგი ფუნქცია ამ კამერის. აი ამ გვერდითა მარტივი ღილაკით თქვენ შეგიძლიათ ძალიან მარტივად და ძალიან სწრაფად გადართოთ თქვენთვის სასურველ რეჟიმზე. მაგალითად, ახლა მე მიყენია ვიდეო გადაღების რეჟიმი, რომელსაც ვიღებ 4K-ში. შემიძლია მომენტალურად გადავრთო HDR გადაღების რეჟიმზე და როგორც ხედავთ, გადაირთო. შემდეგ შემიძლია აი ესე მარტივად გადავრთო slow motion გადაღების რეჟიმზე. გადავრთო ასევე time-lapse გადაღების რეჟიმზე, ფოტოების გადაღების რეჟიმზე. ტაიმერიც ჩავრთოთ. მოკლედ, ეს ღილაკი არის ამ კამერის ყველაზე მაგარი ფუნქცია ჩემის აზრით. და შევეხო slow motion-ის თემასაც. მინდა გითხრათ, რომ slow motion-ის გადაღება თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ full HD-ზე, ანუ 4K-ზე თქვენ ამას მხოლოდ 60 FPS-ზე შეძლებთ და 60 FPS-ი არც ისე დიდია, ასე ვთქვათ, მაგრამ ნუ full HD-ზე თუ მინდათ გადაიღოთ 240 FPS-ზე და გაერთოთ, გქონდეთ ძალიან კარგი შენელებული კადრები, კარგს გულისხმობ შენელებას, თორე ხარისხი როგორც წეგანი ნაგავი აქვს. შეგიძლიათ დააყენოთ ესე მანუალით 1080p-ზე და 240 FPS-ი მიუთითოთ. ასევე მინდა შევეხო time-lapse-ის ფუნქციას, რომელიც ვლოგში უკვე აღნიშნე, ძალიან მომწონს. როდესაც გადავთავთ time-lapse-ზე, უკვე აქედან შეგიძლიათ აკონტროლოთ მისი ინტერვალი, ასე ვთქვათ. მე პირადად უსასრულობაზე ვხმარობ, რადგანაც მანუალით ვაკონტროლებ თუ რამდენ წამიანი კადრის გადაღება მსურს, რამდენ წამიანი time-lapse-ის გადაღება მსურს, მაგრამ თუ მარტივად გინდათ მოგვადეთ და ავტომატურად გაწყვიტოს time-lapse-ის გადაღების ფუნქცია, აქ აქვს მაგალითად 5 წუთში გათიშავს თავისი time-lapse-ის გადაღების რეჟიმს და გექნებათ 5 წამიანი time-lapse-ი. ასევე შეგიძლიათ 10 წამში და 10 წუთში ბოდიში და შეგიძლიათ გქონდეთ 10 წამიანი time-lapse-ი. ეს იმ შემთხვევაში თუ 2 წამიანი ინტერვალს იყენებთ, თუ ინტერვალს შეცვლით, მაგალითად 4 წამიანი ინტერვალის შემთხვევაში 10 წუთის გადაღების შემდეგ თქვენ გექნებათ 5 წამიანი time-lapse-ი და აი ასე უსასრულოდ 1-2 მაქსიმუმ 5 საათიანი გადაღების რეჟიმი აქვს ამ ყველაფერს. სანამ დავასრულებდე გეტყვით იმას, რომ ეს არის кейსი, რაშიც თვითონ კამერა დევს, და ასევე გეტყვით იმასაც, რომ აი აქ აქვს ჩიპი, უნდა ამოიღოთ კამერა და უნდა ჩადოთ microSD, რაც ცოტა არაპრაქტიკულია. ყველაზე მეტად რაც არ მომეწონა ამ კამერის არის ის, რომ кейსი უნდა გამოუცვალოთ, თუ გსურთ უფრო პრაქტიკულად იხმაროთ. და რას გულისხმობს ეს? თუ არ მოხსენით кейსი, ისე ვერ გამოცვლით ელემენტს, რაც ჩემი აზრით საკმაოდ არაკომფორტულია. რამდენიმე кейსი ვნახე, ოღონდ არა DJI-ს უშუალოდ, სხვა ჩინური კომპანიების, ვინც სპეციალურად ამ კამერისთვის შექმნა ისეთი кейსები, რომელსაც აქვს დიდი ჭრილები, საიდანაც შეგეძლებათ გამოცვალოთ როგორც microSD, ისე ბატარეა, ისე რომ кейსი არ მოხსნათ, რაც დამატებით ფინანსებთან არის დაკავშირებული. ეს DJI-ის ცნობილი ხრიკია, რომ თუ კამერის ბოლომდე გამართვა გსურს, უნდა იყიდო დამატებითი აქსესუარები. იმედია მოგეწონათ ეს ვლოგი. თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, იცით რას უნდა გააკეთოთ.
და ლაიკოთ, თუ არ გამოგიწერიათ ჩემი არქი და პირველად მიყურებთ, გამოიწერეთ ჩემი არქი, რადგანაც ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. შევხვდებით ისევ ამ არხზე ძალიან მალე, შეხვედრამდე.